ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ბათუმის მერია მრავალფეროვანი ღონისებებით აღნიშნავს. ხვალ 6 მაისის პარკში კონცერტი 12 საათზე დაიწყება და საღამოს 8 საათამდე გაგრძელდება. დაგეგმილია ბასტი ბუბუს სტუდია ლალეს და აჭარის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეს აღსაზრდელების მონაწილეობით სხვადასხვა ღონისძიება. აქ პატარებისთვის ატრაქციონები ერთი დღით უფასო იქნება. ბავშვები უსასყიდლოდ შეძლებენ შესვლას ბათუმის ბოტანიკურ ბაღშიც. წელს ბათუმის მერია ღონისძიებების ორგანიზებისთვის ბიუჯეტიდან 28000 ლარს დახარჯავს. ხვალ დილის 12 საათიდან პატარებს და არა მხოლოდ მათ ველოდებით 6 მაისის პარკში იქნება გასართობი ღონისძიებები. ღონისძიებები გაგრძელდება საღამოს 8 საათამდე, იქნება მრავალფეროვნება, მონაწილეობას მიიღებენ გასართობ ღონისძიებებში როგორც საბავშვო კოლექტივები, იქნება ბასტი ბუბუს სტუდია, სტუდია ლალე, ასევე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის სტუდიები, ასევე ჯაზ ბიგ ბენდი თავის მუსიკას აჩუქებს პატარებს. საღამოს კი პატარას ექნებათ შესაძლებლობა მოვიდნენ საბალეტო სკოლაში და იხილონ დაესწრონ სპექტაკლს 12 თვე. პირველ რიგში გთავაზობთ მორთულ პარკს, რომელიც არის სახესული და მე მგონი აქამდე ჯერ არ გაკეთებულა ესეთი ფერადოვნება და კონცერტი არის საკმაოდ დიდი, 12-დან 9-ის ნახევრამდე გამოდიან ბათუმელი კოლექტივები. მე როგორც ვთქვი, შაშან ტარდებოდა ბევრ ადგილას. წელს გადავწყვიტეთ, რომ ცენტრალიზებული იყოს და ერთ ადგილას მოხდეს ეს ყველაფერი.